ინგლისიდან ჩამოსული ღარიბაშვილი შეხვდა ბატონ ნოდარხადურს და მათ შორის გაიმართა ძალიან მნიშვნელოვანი საუბარი ნოდარხადურის გახდომაზე. ჩვენ ხელთ ჩაგვივარდა ფირი, სადაც ეს საუბარი არის ასახული, რომელსაც აეხლა გაჩვენებთ. Батон премьеро, ეს არის ადგილი, სადაც მე დიეტას ვიცავ. ინფრასტრუქტურულად ყველაფერი გამართულია. აი აქ კი არის ჩემი გასახდომი პოლიგონი. ესენი კი ჩემი დიეტოლოგები არიან. ეს გამოხდილ წყალს მიმზადებს, ეს პურს მიხმობს. აი ესენი კი ხელბორგილებს მადებენ საჭმელზე ხელი როარ წამწლეს. ბოჭერ, იმ დღეს ამხელა შაურმას ჭამდი და დამხმარე ძალა გამოიძახეს. აი ეს ორი სერიოზული ბატონი დამგინებლები არიან. ანუ ვინ შეჭამოს მე იმისიო? დიახ, გენიოსი ხარ ბატონო. ძალიან კარგი. აი ეს კი ბატონო ირაკლი, ჩემი დიეტა. აბა უგულავას დიეტას ხო არ გამოვიყენებ? მერე. ესე იგი ჩემი რაციონი ასეთია: ციკნის ხურები, გოჭის ძუძუს თავები, მამლის ბიბილო, თევზის ენა, ირმის შებოლილი წამწამები. დათუ ეს ყველაფერი საღამომდე არ მეყო ბატონო ირაკლი, ჭამას ისევ თავიდან ვიწყებ და ბოლოს ჩალაღაშსაც ვაყოლებ ხოლმე. და ბოლოს ეს? მთელი ეს პროდუქტები საზღვარგარეთიდან ჩამოგვაქვს ბატონო. სულ გაგიჯამ დიეტა მესკე. ასე მაგალითად, ფუტკრის ყურები ძალიან ძნელი საშოვარია. მოგდი კაცი. გაიცანით ჩემი მზარეულები. თქვენ ახლა? აი ძალიან რომ მომშივდება, ბრაზდები და თავში ვურტყამ ხოლმე. განგეძლება ქონიათ. ძალიან ხوار გიტყამ ხოლმე. აი ჩარგეთღობა რომ დაგლებული გაქვს. არა, რას ამბობთ, დღეს ავიწონე და კილო 800 მქონდა დაგლებული. არა მართლა დავიკლებ რა, დედას გეფიცებით, ბიზნესს გეფიცებით.